Sara, ხობს ზაფხულის დავალებები გამომიგზავნე, რომ გზაში გავაკეთო, თუ მოახერხე. Დიდი ამბები გველოდება მალიში. Გონი გითხარი, რომ იქ ბები ამყავს, მაგრამ ჯერ არ მიცნობ. Ერთი სული მაქვს, ნახო როგორია ჩემი სოფელი. Დედა საშილად ნერვიულობს. Ნათესავები დიდ დახვედრას მიმზადებენ. Სულ ასე ხდება, როცა გოგონები ქალიშვილები ხდებიან. Tradiția ყოფილა ასეთი. Ამაყად მიხრა, მალე ნამდვილი ქალი გახდებიო. Იმედია, საჩუქრებს და სიურპრიზებსაც დამახვედრებენ. Ხომ იცი, როგორ მიყვარს სიურპრიზები? Როგორც კი ჩავალ ბამაკოში, ბამაკო ჩემი სოფელია. Მოგწევ და ყველაფერს მოგიყვები. Ვიცი, რომ დეიდა ჩემები და სხვა ქალები ემზადებიან. Რაღაც რიტუალი ყოფილა. Დედა მითხრა, არ ინერვიულო. Ამას ყველა გოგოს უკეთებენო. Იქ ჩვენთან ასეთი წესი ყოფილა. Მითხრა, სულ პატარაზე გაგეჭრებაო. Ეს თუ არ გაიკეთე, ქმარს ვერიშოვიო. Მოკლედ ტირილი არ დაიწყო. იცოდე სხვა გზა არ გაქვს. Უნდა გაიკეთო და მორჩა. Სულ ერთი წამია, არ შეგეშინდესო. Ჩვენ ხომ არაფრის გვეშინია. Გახსოვს მარტოები რომ ვიყავეთ იმ ღამეს, ქარიშხალი რომ ამოვარდა და დენი ჩაქრა. Ხომ არ შეგშინებია? Mașin მართალი ერთად ვიყავით და ახლაც მენაკრები. Რა კარგი იქნებოდა, შენ რომ გამომყოლოდი, ხელს დამიჭერდი, მაგრამ არა უშავს. Რომში შევხვდებით, სკოლა რომ დაიწყება და მე უკვე ნამდვილი ქალი ვიქნები. Ახლა უნდა დაგემშვიდობო, ბარგი მაქ ჩასალაგებელი. Მიყვარხარ, შენი ფატოუმატა. Პოსკრიპტუმი. Ბოდიში, სარა. Aeroportidan ვერ გამოგიგზავნე წერილი. Მერე მეგონა ბამაკოს აეროპორტიდან მაინც გამოგიგზავნები, მაგრამ არ დამაცადეს. Მერე რიტუალის შემდეგ ვაპირებდი, მაგრამ რაღაც მოხდა. Არ ვიცი, ბებია ჩემს ხელი უკანკალებს, დანა რომ უჭირავს, სწორად ვერ ჭრის. სისხლისგან დავიცალე, სანამ საავადმყოფოში მივიყვანდე. Ამიტომ არ ჩამოგივიდა ჩემი წერილი, მაგრამ იქნებ აქიდან მოგაწყვინა, როგორმე. Მასწავლებელს უთხარი, რატომ ვერ გავაკეთე ზაფხულის დავალება. Ვერ მოვასწარე. მიყვარხარ, ფატოუმაკა. პოსკრიპტუმის პოსკრიპტუმი. Ერთი რაღაც უნდა გითხრა. Არასოდეს არ გახდე ნამდვილი ქალი. Გოგო დარჩენა ჯობია. Კიდევ მიყვარხარ, ფატოუმაკა.